ეს ლუჩე ხავს მობილო თა გატიტულდება ბრალია ია და ვარდი დაძრება ფესვებს მოუთხრის ქარია მე ვარ დაელ ჰელ და ვარ 10 წლის მე გადმოვედი რუსთავში და სკოლაში წავლობ ჩვენ ჩამოვეთით კორეიდან 2 წელი და ნახე ვარია საქართველოში ცხოვრობ ანუ საქართველოში რო ჩამოვედი სკოლაში და სკოლაში რო შევედი მეგობრები და მეხმარნენ და ადვილად ვისწავლე ქართული ენა. ხელოვნება მიყვარს ყველაზე მეტად, მე მიყვარს ქართული ენა, მე მიყვარს მათემატიკა, მე ინგლისური, მე სპორტი и мере музыка, мере медасазогадоба, мере бунеба და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად მიყვარს ნინო მასწავლებელი, ჩემი დამრიგებელი. მერე მიყვარს ქალბატონი ლელა ქურდაძე, ჩემი სკოლის დირექტორი. რუსთავში ის მომწონს, რომ კარგი ადამიანები არიან, კეთილები არიან და ბევრი რო დამეხმარნენ, ანუ კეთილი მეგობრები და ხალხი არიან და მომწონს რუსთავი ძალიან. რუსთავში ის არ მომწონს, რომ ადამიანები გზაში სიგარეტს ეწვიან და გზაზე რო გადააგდებენ, ეგ არ მომწონს. და მანქანები რო უწესრიგო დადიან და ხადახან რო ეჯახებიან, ეგ წესი არ მომწონს. ყველაზე მეტად კორეა და საქართველო მიყვარს, მაგრამ საქართველო უფრო მიყვარს ვიდრე კორეა. ჯერ მინდა გამოვიდე რეჟისორი, მერე მინდა გამოვიდე მოდის დიზაინერი. მოდელი უნდა ვიფიქრო ცოტა ბევრი და მე ბოლოს უნდა გამოვიდე საქართველოს პრეზიდენტი. რუსეთმა ხო წაგვართვა აფხაზეთი და ოსეთი და მინდა რომ დავაბრუნო საქართველოს ქვეყნად. ქართული საჭმელები და ნაჭარული ხაჭაპური მიყვარს და აჯიკასოსი მიყვარს წითელი. მაგას არ ვენდომებოდი და არ ვიცოდი თუ ესეთი ცნობილი გახდებოდი. ესე გამიხარდა? კი, ესე გამიხარდა. კაი ხალხი რო რაღაცებს წერდა იქ შენზე, კარგ კომენტარებს კითხულობდი? კი, კითხულობდი და ძალიან გამიხარდა. რუსთავში რო კეთილი ადამიანები რო არიან და კარგი მეგობრები რო არიან და რუსთავში რო ესე კარგად ცხოვრობ, ეს არის ანუ მადლიერი ვარ იმისთვის.